მოგესალმებით. მე გახლავართ პაატაგოგიშვილი, ქართული უნივერსიტეტის ასოცირებული პროფესორი და დღეს მეტავერსებზე გესაუბრებით. ტერმინი მეტავერსი პირველად 1992 წელს გამოჩნდა. გახსოვთ ალბათ როგორი წლები იყო მათ შორის საქართველოსთვის და სწორედ ამ წელს შექმნა ფანტასტიკური ჟანრის ერთ-ერთმა ცნობილმა ავტორმა ეს ნაწარმოები, რომელსაც ჰქვია სახელად Snow Crash. ეს სპირონება გახლავთ ნილ სტეფენსონი და აი სწორედ თავის ნაწარმოებში პირველად გამოიყენა მან ტერმინი მეტავერსი. რა იყო ამ ტერმინის შინაარსი? ჩვეულებრივი ადამიანების ავატარები იკრიბებოდნენ გარკვეულ სივრცეში, სამგანზომილებიან სივრცეში, იქ ჰქონდათ ერთმანეთთან ურთიერთობა, კომუნიკაცია, კავშირი და ასევე ადამიანებთან ერთად, ადამიანების ავატარებთან ერთად ამ სამგანზომილებიან წარმოსახვით, ანუ ვირტუალურ სამყაროში, რომელიც რეალობა იყო ფაქტობრივად და იქ იყო კომპიუტერის მიერ შექმნილი ავატარებიც, ანუ ადამიანებისგან განსხვავებული ავატარებიც და მათ ერთმანეთთან ჰქონდათ ასეთი საინტერესო ურთიერთობა. მაინც რა არის მეტავერსი? არის ეს კარგი სამუშაო სივრცე, არის უკეთესი ინტერნეტი, არის დამატებითი რეალობა, ვირტუალური რეალობა, ალტერნატიული სამყარო, თუ რა? მოდით დავიწყოთ ყველაფერი თავიდან. აი ასეთები ვიყავით ჩვენ თავიდან. აი ასეთები. იცანით ალბათ ეს არის ჩვენი ზეზვა და მზია. აქედან დაიწყო ყველაფერი. და პირველი ურთიერთობა, რომელიც იყო ადამიანებს შორის, ალბათ ეს იყო უფრო ხელოვნების ფორმით მოცემული. კერძოდ, თქვენ იცით, რომ გამოქვაბულის კედლებზე ხატავდნენ ადამიანები, შეგიძლიათ იხილოთ ეს შესანიშნავი ნიმუშები იმ დროინდელი ხელოვნების. შემდეგ განვითარდა ხელოვნება და არსებობს თანამედროვე ხელოვნება. ხელოვნება ყველას ესმის. ეს არის უნივერსალური ენა. არ ჭირდება ამას მომზადება, ცოდნა. ფაქტობრივად ჩვენ შეგვიძლია ერთმანეთთან ასეთი ტიპის ურთიერთობა დავამყაროთ და ასეც მოხდა, ალბათ პირველი ურთიერთობა ძირითადად იყო ასეთნაირი. თუმცა ბუნებრივია, რომ ხელოვნებასთან ერთად კიდევ საჭირო იყო ინფორმაციის გადაცემისა და მიღების უფრო ზუსტი ფორმები. და ამისთვის ადამიანმა მოიფიქრა და შეძლო მეტყველება. ამითი განსხვავდებით ჩვენ ცხოველებისგან და სხვა სულიერი არსებებისგან, რომ ჩვენ შეგვიძლია მეტყველება. მეტყველება ბუნებრივია, უზარმაზარი ფორა, უზარმაზარი უპირატესი მდგომარეობა მოგვცა სხვებთან შედარებით და ადამიანის განვითარება დაჩქარდა. ჩვენ შეგვიძლია საკმაოდ ჩამოყალიბებული წყობრი და ზუსტი ინფორმაცია მივაწოდოთ ერთმანეთს მეტყველებით. მოდი ნახოთ კიდე რა მოხდა საინტერესო ჩვენი განვითარების გზაზე. ჩვენ ბუნებრივია ხვდებით ამას, ჩვენ გამოვიგონეთ დამწერლობა. ბუნებრივია ქართველებს განსაკუთრებულად გვიამაყება, როდესაც ენაზე და ზოგადად დამწერლობაზე მიდგება ხოლმე ლაპარაკი, რადგანაც ჩვენი დამწერლობა არის ერთ-ერთი 14-თაგანი დამწერლობიდან, რომელიც სულ არსებობს დედამიწაზე. მაგერ შეგიძლიათ იხილოთ შესანიშნავი ნიმუში ძველი დამწერლობის, რომელიც ასევე აღმოჩნდა ჩვენთან. ეს ჯერჯერობით არ ვიცით რას ნიშნავს, მაგრამ ესეც საქართველოს ტერიტორიაზეა აღმოჩენილი და ესეც ძალიან საინტერესო არის. სხვადასხვანაირი დამწერლობები გვაქვს და ბუნებრივია დამწერლობის შემოღებას მოყვა შემდგომ ინფორმაციის
დაუსწრებლად გადაცემის საშუალებას. Ანუ ადამიანებმა შეუძლით თავიდან ეს იყო თიხის ფირფიტებზე, შემდგომ უკვე ჩინეთში გამოიგონეს ფურცელი, ქაღალდი და შესაძლებელი გახდა წიგნების საშუალებით ერთმანეთისთვის ინფორმაციის გადაცემა. Და დღეს გვაქვს უამრავი ბიბლიოთეკა, სადაც შეგვიძლია მივიდეთ და სოფლიოს ყველაზე ნათელი გონების ადამიანების მიერ შექმნილი და მოფიქრებული ცოდნა პირდაპირ მივიღოთ. აი, უკვე აქ საინტერესო მომენტებთან მივდივართ, ნელ-ნელა უახლოვდებით ჩვენ დღევანდელ თემატიკას და მოდით რა ვნახოთ, იცით? სხვადასხვა კუთხიდან შევხედოთ ამ ყველაფერს. კიდევ რა მოხდა საინტერესო ჩვენი განვითარების ეტაპები ჩამოთვალოთ და მე აქ აუცილებლად ამას, ასე ვთქვათ, ვერაულით გვერდს გამოვყოფ. ბევრი გამოგონება არსებობს, რა თქმა უნდა, ადამიანის ბორბალი იყო, რაღაც რაღაცები გამოვიგონეთ, მაგრამ მოდი დღეს კონცენტრირდეთ და წინ წარმოვაჩინოთ კომპიუტერის და განსაკუთრებით ინტერნეტის გამოგონება. ამან შეცვალა ადამიანის ყოფა. რაღაცა თითქოს სამყარო დაპატარავდა. ჩვენ შეგვიძლია კომპიუტერის საშუალებით უცბად მივიღოთ გარკვეული ინფორმაცია. დედამიწის მეორე ყველაზე დაშორებულ წერტილშიც კი თუ კარგი გამოგონება მოხდა, ჩვენ შეგვიძლია მეორე დღესვე მივიღოთ ამის შესახებ ინფორმაცია და ჩვენ გავაგრძელოთ უკვე ფიქრი და უკვე ჩვენი ახალი მიგნებებით შევავსოთ ეს გამოგონება. და ეს ბუნებრივია, შეგვიძლია ასევე ვაცნობოთ დანარჩენ სამყაროს ასევე სწრაფად და ფაქტობრივად ზვავისებურად ხდება ახალი საინტერესო გამოგონებების ერთმანეთთან გაზიარება და ცოდნის გაზიარებაც. აქ მინდა ერთი საინტერესო ჩანართი გავაკეთო ინტერნეტთან დაკავშირებით. ინტერნეტი ჩვენ მოგვეწოდება ბევრი სხვადასხვა საშუალებით, ხო? მაგალითად არსებობს Wi-Fi, ზოგს გვაქვს საკაბელო შეერთება, ხომ? ვიცით, კონტინენტებს შორის ინტერნეტი მიყვანილია ზოგჯერ თანამგზავრებით, ზოგჯერ ოკეანის ზედაპირზეც კი გადის კაბელები, ოპტიკურ ბოჭკოვანი კაბელები და ასე მოგვეწოდება ინტერნეტი. და აი, არც ისე დიდი ხნის წინ გადაწყვიტა ელონ მასკმა, რომ მას გაეკეთებინა თავისი პროექტი, რომელიც გულისხმობს დედამიწის ძალიან ახლო სიმაღლეზე, ორბიტაზე უამრავი თანამგზავრის გაშვებას, რომ ჩვენ ჩვეულებრივი ტელეფონითაც შევძლოთ აი Wi-Fi-ის მსგავსი არხით ინტერნეტის მიღება. ანუ ჩვენ აღარ მოგვიწევს მაგალითად შატილში, მუცოში მაგალითად და ასეთ ადგილებში თქვათ ოპტიკურ ბოჭკოვანი კაბელის მიყვანა. შეგვეძლება მაღალი ხარისხის ინტერნეტით ვისარგებლოთ, რაც არის ძალიან დიდი მიღწევა კაცობრიობისთვის. ფაქტობრივად კაცობრიობამ ინტერნეტის გამოგონებით შექმნა ერთიანი საინფორმაციო ველი. დიახ, რა მოხდა კიდევ ცოტა ხნის წინ? ცოტა ხნის წინ მოხდა ასევე დედამიწისთვის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მოვლენა. ვერ ვიტყვი, რომ კარგია ეს მოვლენა, ნამდვილად დიდ ტრაგედიასთან არის დაკავშირებული. ჩვენ ვსაუბრობთ კორონაზე, ანუ პანდემიაზე. პანდემიამ ბევრი რამე შეცვალა დედამიწაზე. და მოდით ისე, ასე ვთქვათ, გარდა ადამიანური ტრაგედიისა, ვთქვათ, რა მოგვიტანა პანდემიამ. ყველა საქმეს რამდენიმე მხარე აქვს და პანდემიამ მოგვიტანა ის, რომ ადამიანმა მოიფიქრა და უფრო ფორსირებულ რეჟიმში განავითარა დაუსწრებელი ურთიერთობის ფორმები. ეს იყო ალბათ პირველი, რამაც გამოანათა ამ დროს, ეს იყო ონლაინ პლატფორმა Zoom-ი, რომელიც მანამდეც არსებობდა, თუმცა ამ პერიოდში მან ლიდერობა მოიპოვა. და რა თქმა უნდა, სხვა პლატფორმებიც არსებობს, Google-ის Meet-ი, არსებობს Microsoft Teams-ი,
სხვა სხვა ძალიან ბევრი დისკორდი მანამდეც არსებობდა და სხვა ბევრი ონლაინ პლატფორმა და დღეს სწავლა განათლება ძირითადად ამ ონლაინ პლატფორმებით მიმდინარეობს. ასევე მიმდინარეობს სამუშაო შეხვედრები სამსახურებში ონლაინ პლატფორმებით. აი ეს მნიშვნელოვანია, რომ პანდემიამაც შეიტანა გარკვეული ცვლილი ასეთ განვითარებაში. აი თქვენ ხედავთ ეკრანზე რადღეშია მოსახლეობა, თუმცა ამან გარკვეული სასიკეთო ძვრების სხვა მიმართულებით გამოიწვია, როგორც მოგახსენეთ. ხო, მინდა აღვნიშნო, რომ ეს ონლაინ შეხვედრების სისტემები თავიდან ძალიან სკეპტიკურად იქნა ბევრის მიერ აღქმული, ასეთი ტერმინებიც გამიგია, რომ ეს რა სისტემა, როგორ შეიძლება ამით სერიოზულად ინფორმაციის გადაცემა მიიღება, თუმცა არ დაგვავიწყდეს, რომ ჩვენი დღევანდელი კავშირი სწორედ ასეთი ონლაინ, ანუ დაშორებული, ვირტუალური გზით ხდება და დამერწმუნეთ ალბათ დამეთანხმებით კიდევაც, რომ საკმაოდ წარმატებითაც. ხო, კიდევ საინტერესო ინფორმაცია. ძალიან ბევრი ადამიანი ხშირად თამაშობს ხოლმე კომპიუტერულ თამაშებს და მე მახსოვს ასეთ მაგალითსაც გავიხსენებ, რომ ყავდა ამხანაგი, რომელიც აპირებდა საზღვარგარეთ წასვლას, მანამდე ძალიან ხშირად იყო ხოლმე ჩვენს გვერდით და ერთ პერიოდში ეს ადამიანი გვეგონა, რომ წავიდა საზღვარგარეთ სასწავლებლად. ხო და ნუ აღარ გამოჩნდა, გავიდა წელიწადი, გავიდა ორი წელი და შემთხვევით შევხვდი ამხანაგს ქუჩაში და მოვიკითხე, მე მგონია მეთქი, რომ წასული ხარ საზღვარგარეთ და ხომ კარგად არის საქმე, როგორ ხარ, რატო არ გვეხმიანები და ასე ცოტათი არაამქვეყნიური სახით შემომხედა და მიპასუხა, რომ თამაშობ, კომპიუტერულ თამაშებს თამაშობ. ძალიან საინტერესოა, რომ ძალიან ჩათრევა იცის ამ თამაშებმა და ფაქტობრივად ეს თამაში კი არ არის ის ორი წელიწადი, ეს ჩემი ამხანაგი ფაქტობრივად გადაცხოვრდა ამ თამაში, არც ვიცი რა სახელი ერქვა ამ თამაშს. ასევე სხვა ამხანაგიც მყავს, რომელიც თამაშობს კომპიუტერულ თამაშებს, ყოველ შემთხვევაში ადრე თამაშობდა და ძალიან გადაცებული იყო ამ ქსელური თამაშებით ძირითადად. ანუ ეს ხალხი, ვიზეც ეხლა მოგახსენებთ, სულ თამაშობდა, ეხლაც თამაშობს ეს ხალხი. თუმცა მოდით ამ თამაშს ჩვენებურად შევხედოთ, რა მოგვიტანა ამ თამაშებმა. ძირითადად ამჟამად გავრცელებულია ონლაინ თამაშები, სადაც ჩვეულებრივი ადამიანები ადგენენ გუნდებს, ჯგუფებს და ისინი იწყებენ გუნდურად ერთმანეთთან ურთიერთობას, აყალიბებენ რაღაც რაზმებს და ნუ ძირითადად ეს თამაშები ომთან არის დაკავშირებული, თუმცა ხდება უფრო საინტერესო თამაშებიც, ომისგან განსხვავებულიც, სადაც ადამიანები ფაქტობრივად ურთიერთობენ ამ ონლაინ სივრცეში და ერთად რაღაცებს აკეთებენ. აი მინდა გითხრათ, რომ ამ ადამიანებმა შეიძლება ყველაზე დიდი წვლილიც კი შეიტანა აი იმის განვითარებაში, რადგან ახლა უნდა გესაუბროთ. ამ თამაშებს აქვს ძალიან კარგი გრაფიკა. იმდენად კარგი გრაფიკა, რომ ის ფაქტობრივად იქაური სიუჟეტები მიახლოებულია რეალობასთან. და ნუ რა თქმა უნდა, არა მარტო რეალობასთან, იქ რაღაც გარკვეული პერსონაჟებიც გვხვდება უცნაური და ასე შემდეგ და ამ ყველაფრის რეალურ დროში კომპიუტერის მიერ ეკრანზე წარმოდგენას აღარ ყოფნიდა ერთი პროცესორი და სპეციალურად თამაშებისთვის შექმნეს გრაფიკული დაფები, ეგრეთ წოდებული GPU-ები, რომელიც ჩვენ გაგვიგია, რა თქმა უნდა. ეს მოწყობილობები იმდენად მძლავრია და იმდენად სერიოზული, რომ მათ შეუძლიათ დიდი გაფართოების ეკრანზეც კი ეს რეალისტური ვიდეო გამოსახულებები გვიჩვენონ და რეალურ დროში ინტერაქცია და შესაბამისი გამოსახულების გამოთვლა შეძლონ. აი ხა მე მინდა რამდენიმე მაგალითი განახოთ. ნუ მე მაგალითად აღფრთოვანებული ვარ ამ მაგალითებით, რამდენად რეალისტურია და როგორ შეიძლება, როგორ განვითარდა ეს ყველაფერი. Need to knock out all the supplies here.
might have what our mason needs in there. Those are the radar stations that need to be disabled. Real. Yes, we weren't alive when this game took place, but when you look at this and you look at photographs from history, you'd believe it. That's number one, but I do want to highlight one more bonus game. Resident Evil 2 Remake, the Raccoon City streets in the opening of the game are stunning. The way the fire... Argit. Modi paralelurat nakhut es khalkhi tamashobs, khom tagdzelebs tavis tamashs. Modi nakhut kidev svagan rakhteba. Swagan წამოგვეწია ხელოვნური ინტელექტის ტექნოლოგიები. ხელოვნურ ინტელექტში დაიხვეწა ტექნოლოგიები, ნეირონული ქსელების საშუალებით შევქმნით ძალიან საინტერესო სისტემები, რომლებიც უკვე ბევრ რაღაცაში გჯობიან კიდევაც, მაგალითად გამოსახულების ამოცნობაში. ასევე გჯობიან ტექსტის წაკითხვაშიც კი, და ხელნაწერის ტექსტის წაკითხვაშიც ზოგჯერ ჩვენზე უკეთესი შედეგები აქვს. გჯობნიან დიაგნოსტიკაში, და მე თამამად ვიტყვი, რომ მანქანის ტარებაშიც გვაჯობეს, და იმედია შორს აღარ არის ის დრო, როდესაც ჩვენ გვეყოლება თვითმავალი მანქანები, და აღარ მოგვიწევს ამ საგიჟეთში მანქანის ტარება, და მე განსაკუთრებით მინდა აღნიშნო, რთულია საჭესთან ჯდომა თბილისის ქუჩებშიც კი, ძალიან გადაითვირთა, ბევრი ვერ მართავს მანქანას სათანადოდ, არღვევენ მოძრაობის წესებს და საფრთხესაც გვიქმნიან. ეს უნდა შეიცვალოს და შეიცვლება კიდევაც. მე გაძლევთ პირობას და ერთ-ერთ ჩვენ მომდენო შეხვედრაზე ვიტყვით, რომ აი ჩვენი პროგნოზი გამართლდა და შეიძლება აიკრძალოს კიდევაც გარკვეულ პერიოდში ადამიანის ჯდომა, ცოცხალი ადამიანის ჯდომა საჭესთან. რატომაც არა, თუ ჩვენზე უკეთ ამას შეძლებს მექანიზმი, რატომ უნდა დავიხარჯოთ საჭის ტრიალით? ხო, ბევრი საინტერესო რაღაც მოხდა ხელოვნურ ინტელექტში და მე მინდა გითხრათ, გამოვეხმაურო ისევ ამ მოთამაშე საზოგადოებას, რომ ხელოვნურ ინტელექტს ჭირდება მძლავრი გამოთვლითი საშუალებები და პირველ ეტაპზე ხელოვნური ინტელექტის შემქმნელებმა ამ ტექნოლოგიის ასე ვთქვათ განმავითარებლებმა, ალბათ მოკრძალებულად ვიტყვი, რომ მეც მივაკუთვნებ თავს ამ ხალხს, ვისარგებლებთ ამ გრაფიკული დაფებით, რომელსაც ჰქონდა ეს უდიდესი სიმძლავრე. ფაქტობრივად ამ მოთამაშე ხალხის შექმნილ მოწყობილობებზე გადავედით ჩვენ. მართალია, მე განვითარდა ეს მოწყობილობები, მაგრამ მოდი პირდაპირ ვთქვათ, რომ ძირითადად ამ მოწყობილობებით გავედით ფონს და მთელი გარღვევა ამ მოწყობილობების მხარდაჭერით მოხდა. მოდი ვნახოთ, რა მოხდა კიდევ და ცოტა სხვა სამყაროში გადავიჭრათ. აი, ბოლო დროს მოხდა ესეც, ნუ ასე ვთქვათ, რამდენიმე წლის წინ შეიქმნა დეცენტრალიზებული, ასე ვთქვათ, სისტემები, რომელსაც ასე მაგალითად მოაყოლეს კრიპტოვალუტა, ბიტკოინი. შემდეგ შეიქმნა სხვა დეცენტრალიზებული სისტემები, მაგალითად ეთერიუმი, ახალშექმნის პროცესშია კარდანო და სხვა და სხვა საინტერესო სისტემები. 2-ოდე სიტყვა მინდა გითხრათ ამ სისტემებზე, რას წარმოადგენს ეს სისტემები. აი ნახეთ, მე მაქვს მაგალითად ჩემი საბანკო ანგარიში ერთ-ერთ ბანკში. მე შემიძლია ჩემი საბანკო ანგარიშიდან თანხა გადავურიცხო, თქვა, ჩემს ამხანაგს ან კოლეგას, ხო? თუმცა ამის შესახებ ბუნებრივია, რომ ბანკი საქმისყურში იქნება, სახელმწიფო საქმისყურში იქნება, ანუ ყველა მაკონტროლებს, ვის გადაურიცხავ თანხას. და მოდი კიდევ ერთი მომენტი, კიდევ ერთი უცნაური მაგალითი მოვიყვანოთ. მე მაქვს სახლი, ბუნებრივია, მაქვს სახლი და ამის შესახებ ყველა მიცის, იმიტომ რომ საჯარო რეესტრში არის გამოჭენებული ეს ინფორმაცია ღიად. ხო?
სახელმწიფო მიცის პირველ რიგში და ასევე ყოველას შეუძლია გაიგოს ამის შესახებ. ოღონდ ამ ყველაფერს აკონტროლებს სახელმწიფო. Танხებს საჭიროების შემთხვევაში შეუძლია ყადაღაც დაადოს ამ თანხას, ხო, შეუძლია რაღაც გარკვეულ სიტუაციებში, ხო, ყადაღა დაადოს ჩვენ პირად ქონებასაც. Არის ასეთი მომენტი და აი დეცენტრალიზებული სისტემები სწორედ ამის საწინააღმდეგო შეიქმნა. ჩვენ შეიძლება გქონდეს ბიტკოინი და ჩვენს გარდა ეს არავის საქმე არ იქნება, ვერავინ გაიგებს ამის შესახებ. ჩვენ შეიძლება გქონდეს სახლი. მოდით რამდენიმე წუთის შესახებ ამის შესახებ. ამის რამდენიმე წუთის შემდეგ ამის შესახებ. დიახ, ჩვენ შეიძლება სახლიც გქონდეს ისე ამ დეცენტრალიზებული სისტემების წყალობით, რომ თუ არ მოგვინდება, ვერავინ გაიგებს ამის შესახებ. Da ეს იქნება ჩვენი საკუთრება. Მე მეცაც გეტყვი, ჩვენ შეგვიძლია გავყიდოთ კიდევაც ეს სახლი ისეთნაირად, ან ვიყიდოთ ახალი სახლი, რომ ასევე ჩვენ და ყიდველის ან გამყიდველის გარეშე არავის საქმე არ იქნება ეს. Სწორედ ეს გახლავთ ეს დეცენტრალიზებული სისტემები და ან ბიტკოინის მომხიბლელობა სწორედ ამაში არის, რომ ფაქტობრივად ადამიანმა შექმნა ისეთი სისტემა, სადაც ის თავისუფალია. აღარავინ გვაკონტროლებს ამ დეცენტრალიზებული სისტემების წყალობით. ფაქტობრივად რაღაც უცნაური რევოლუციაც კი მოხდა. საბანკო სისტემის წინააღმდეგ, სახელმწიფოების წინააღმდეგაც კი შეიქმნა ეს დეცენტრალიზებული სისტემები და ისევ მოდით ჩვენ მოთამაშე საზოგადოებას დაუბრუნდით. დეცენტრალიზებული სისტემები დიდ გამოთვლით რესურსს საჭიროებს და აი თქვენ იცით, რომ ამ გრაფიკული დაფებით არის ძირითადად ეს გამოთვლები მხარდაჭერილი დღეს. ანუ ხედავთ ამ მოთამაშე ხალხმა რამოდენად წვლილი შეიტანა ხელოვნურ ინტელექტში და დეცენტრალიზებული სისტემების ასე ვთქვათ შექმნაშიც კი. არსებობს მთელი ფერმები, სადაც კრიპტოვალუტების გამოანგარიშება მიმდინარეობს და ეხა მე მინდა თქვენი ყურადღება შევაჩერო. კრიპტოვალუტა კარგია, ეს ყველა ვიცით, მაგრამ კიდევ ერთ უცნაურ მომენტზე, რომელსაც ასევე საფუძვლად უდევს დეცენტრალიზებული სისტემა და ეს უკვე გახლავთ გარკვეული ობიექტის, ნივთის, ვირტუალური ობიექტის გაყიდვის საშუალება. ეს არის ეგრეთ წოდებული NFT, რომელიც ძალიან პოპულარული გახდა ბოლო დროს და non-fungible token, ესე ქვია ინგლისურად. Da faktobrivat es esets ari dezentralizebuli sistema da tken ise shegidliat gaqidot nivti an khelonebis nimushi an ragats virtualuri obyekti rom amis shesakh veramis shemogedavebat da faktobrivat es ikneba tu tken es mogindebat qvelastvis gamchvirovale da am nivtis mesakutreobashits veramis shegetsilebat. ესეც დეცენტრალიზებული სისტემების წყალობით მოხდა და სწორედ ის GPU-ების, ანუ გრაფიკული დაფების დიდი ფერმები, რომლებიც მუშაობს ამისთვის, ამ ოპერაციების მხარდასაჭერად მუშაობენ. ამიტომაც მე მოგიწოდებთ, რომ თუ აქამდე არ დაინტერესებულ ხართ, დაინტერესდეთ ამ დეცენტრალიზებული სისტემებით. იქონიოთ თქვენი ვირტუალური საფულე, სადაც თუნდაც სასინჯად გექნებათ რომელიმე კრიპტოვალუტა და ასევე სასინჯად მაინც გააკეთოთ, შეისყიდოთ ან შექმნათ და გაყიდოთ რომელიღაც ვირტუალური ობიექტი, რომ ჩავებათ დროზევე ამ ფერხულში და ვიცოდეთ სად რა ხდება. ეს ახლა მიმდინარეობს, ჩვენ თვალწინ ხდება ეს ყველაფერი და ძალიან საინტერესოა უზარმაზარი კაპიტალი ტრიალებს აი ამ სფეროში. მოდით მიუბრუნდეთ ჩვენ საქმეს, ესე იგი. რა გამოგვივიდა ნახეთ? რა შეგვჩა ხელში? აი ბევრ ამაზე ვისაუბრებ დღეს, მოდი ცოტა შევაჯამოთ. შეგვჩა ხელში კარგი ინტერნეტი და კომპიუტერი,
ხელოვნური ინტელექტის ტექნოლოგიები, ჯგუფური ონლაინ თამაშები, ესე იგი მოთამაშის საზოგადოება, გარდა იმისა, რომ შეიძლება ცოტა გქონდეს ამ თამაშის მიმართ გარკვეული, ზოგჯერ არის ხოლმე აგრესიაც, აი ნახეთ რამოდენა წინსვლა, განაპირობა ცივილიზაციის. NFT, აი ეს დეცენტრალიზებული სისტემები, ონლაინ შეხვედრების სისტემებიც ფაქტობრივად დღეს ჩვენ ონლაინ და დისტანციურად გვაქვს ჩვენი შეხვედრა, სოციალური ქსელები. სოციალურ ქსელებმაც შეცვალეს ჩვენი ყოფა, ასე არ არის. ფაქტობრივად საქართველოში ალბათ უმრავლესობას გვაქვს სოციალური ქსელი, მოდი Facebook-ი პირდაპირ თქვათ, ყველაზე გავრცელებული სოციალური ქსელი და შედარებით, ასე ვთქვათ, ნაკლებად გავრცელებული, მაგრამ ესეც ძალიან პოპულარული სოციალური ქსელი, Instagram-ი, Twitter-ი და ასე შემდეგ. და ეს დეცენტრალიზებული კრიპტოვალუტები, აი ყველაფერი ეს ერთად შეიკრიბა, ნახეთ. შეიკრიბა ეს ყველაფერი ერთად და ჩვენ ფაქტობრივად მივედით მეტავერსამდე. მოდი ვთქვათ, მეტავერსის განმარტება ბოლოს და ბოლოს. რა თქმა უნდა, კაცრი განმარტება არ არსებობს, მაგრამ მეტავერსი რეალურად არის თანამედროვე მოწინავე ტექნოლოგიების მრავალი ელემენტის კარგი კომბინაცია, მათ შორის ვირტუალური რეალობის, აი ვირტუალური შლემებით რომ შევდივართ ხოლმე, ვიდეო გამოსახულების, ახალი თაობის ინტერნეტის, დეცენტრალიზებული სისტემების, NFT-ის, კრიპტოვალუტების. და აი ამ სამყაროში ადამიანებს შეუძლიათ ქონდეთ ერთმანეთთან ურთიერთობა, შეიკრიბონ, გაატარონ დრო, ისწავლონ, იმუშავონ, ან სულაც იცხოვრონ აი ამ სამყაროში. ხო, მოდი ნახოთ, რა მეტასამყაროები არსებობს, რა მეტავერსები არსებობს დღეს. უფრო გულწრფელად რო ვთქვათ, რა მეტავერსების შექმნა მიმდინარეობს დღეს, იმიტომ რომ ძირითადად ამ მეტავერსების შემუშავების პროცესში ვართ, ხო? აი მინდა შეგახსენოთ, რომ ამას წინათ Facebook-მა გააკეთა განცხადება მეტავერსის შექმნის დაწყების შესახებ. და სახელიც კი შეუცვალა თავის კომპანიას, Meta დაარქვა მარკმა, მარკ ზუკერბერგმა. და აი მოდი ნახოთ დაახლოებით, რას გულისხმობს Facebook-ის მეტავერსი. მოდი გავუშვათ მოდი ეს ვიდეო. აქ თვითონ მარკი გვესაუბრება ამის შესახებ. Hey, and welcome to Connect. Today, we're going to talk about the metaverse. I want to share what we imagine is possible, the experiences you'll have, the creative economy we'll all build, and the technology that needs to be invented, as well as how we're going to all do this together. The basic story of technology in our lifetimes is how it's given us the power to express ourselves and experience the world with ever greater richness. Back when I started Facebook, that mostly meant text that we typed on computers. We believe the metaverse will be the successor to the mobile internet. We'll be able to feel present, like we're right there with people, no matter how far apart we actually are. We'll be able to express ourselves in new, joyful, completely immersive ways, and that's going to unlock a lot of amazing new experiences. Imagine you put on your glasses or headset and you're instantly in your home space. It has parts of your physical home recreated virtually, it has things that are only possible virtually, and it has an incredibly inspiring view of whatever you find most beautiful. ასევე ძალიან საინტერესო არის Microsoft-ის მეტავერსი. Microsoft-ი და Facebook-ი ახლა კონკურენტები არიან მეტავერსების შექმნაში. Da minda aseve gitkhrat ro arsebobs zalyan saintereso metaversi. Modi jer nakhot Microsoft-is metaversis ras gpirdeba, ainakhit. Metaverse. You've probably started to hear this word being thrown around lately. If you're lost, you're in the right place. Here we'll try to answer some big questions from Microsoft's point of view.
What is a metaverse? Does it already exist? And are you already in it? Let's dig in. Simply put, a metaverse is a digital space inhabited by digital representations of people, places, and things. Think of it like a new version, or maybe a new vision, of the internet. Many people talk about the internet as a place. Now we can actually go into that place to communicate, share, and work with others. It's an internet that you can actually interact with, like we do in the physical world. And it's not just a vision anymore. Right now, you can go to a concert and experience a show with other real people inside a video game. You can walk a factory floor from your own home. You can join a meeting remotely, but be in the room to collaborate with your coworkers. Those are metaverses, and the future is already here. NVIDIA's mir shekmili metaversi. Tkveni sit ro NVIDIA aris kompaniya, romelits sakhelgandkmulia tavisi grafikuli daphebis tsarmoebit da zhan bunebrivia, rom mas khelta aks es teknologiebi da metaversi shekna manats moindoma shekna tavisi metaversi omni versi khuia, mas da inakhit ra saintereso'a es metaversits. Ასევე მე მინდა თქვენი ყურადღებაში ვარჩე რომ კიდე სხვა მეტავერსებზე აი შეხედეთ არსებობს თამაშების წარმოებელი კომპანია რომელმაც შექმნა კარგი ძრავა Unity ალბათ გაგიგიათ და ბუნებრივია რომ მასაც გაუჩნდა ამბიცია რომ შექმნას თავისი მეტავერსი რატომაც არა მას ყველაფერი აქვს ამისთვის ხომ იგი თამაშების ძრავა საწარმოებს და ასევე მინდა გითხრათ Roblox-ი ასეთი კომპანია რომელიც ასევე ბევრ თამაშს აერთიანებს თავის თავში და ნებრივია რომ მას მეტავერსის შექმნის იდეა აქვს და ის მუშაობს ამ საკითხზე Amazon-ი მუშაობს თამის მეტავერსზე რა იქნება ესეთი Amazon-ის მოლი ანუ დიდი სავაჭრო ცენტრი სადაც ჩვენ შეგვეძლება არა მარტო ვაჭრობა არამედ ერთმანეთთან შეხვედრა ურთიერთობა და ძალიან საინტერესოა ეს ყველაფერი და NVIDIA-ზე გესაუბრეთ, მინდა თქვენი ყურადღება შევაჩე რომ Autodesk-ის მეტავერსი, Autodesk-ი სახელგანთქმულია თავისი CAD სისტემებით, AutoCAD-ით და ბოლო დროს AutoCAD-ში სულ უფრო ხშირად ხატავდნენ მეტავერსისთვის, ასე ვთქვათ, გარემოებს და მან სპეციალურად ამის მხარდაჭერაც გააკეთა და ხა თვითონვე უჭერს მხარს ამ მეტავერსებს და თვითონვე ცდილობს რომ შექმნას მეტავერსი. ხო. მოკლედ ეს მეტავერსი ძალიან შემოვა სულ მალე ჩვენს ცხოვრებაში, ჯერ თუ ისე ძალიან შემოჭრილი არ არის. უფრო ზუსტად რო ვთქვათ, ჩვენ თვითონ შევიჭრებით ამ მეტავერსში და რატომაც არა თუ Facebook-ი არის ასე კომფორტული ერთმანეთთან ურთიერთობისთვის, მეტავერსი მით უფრო კომფორტული იქნება. ხომ ჩვენ გვექნება სხვადასხვანაირი გარემო. გვექნება სხვადასხვანაირი იერსახე. ანუ ჩვენ შეგვიძლია ავირჩიოთ ის იერსახე, როგორც გვინდა რომ გამოვჩნდეთ გარესამყაროსთვის. ეგრეთ წოდებული ავატარი შეგვიძლია ავირჩიოთ და
შეგვიძლია ავირჩიოთ გარემო, სადაც ვიქნებით, ხომ? სწორედ ეს არის მეტავერსი. მე მეცაც გეტყვით, სახლის ყიდვაზე მქონდა ცოტა ხნის წინ თქვენთან ასეთი ფრაზა და მეტავერსების შემქმნელები გამალებული ტემპებით ყიდიან უძრავ ქონებას თავიანთ მეტავერსებში და ამაზე იხარჯება უამრავი თანხა, რატომაც არა. Mit Mekneba, Metaverse, Zalian Lamazi, Sachli, Swatashoris Albat Mekneba, Ezot, Didi Ezo Ekneba, Chem Sachsta, Oldwism Zeikneba, ich werde das Gatsu in Debachom Mechadachan zu Matsachi Rua, Tumum in Debachom Toli Mekneba, da Amchem Sveta, Meta, Setquat Sachshi, da Karg Lamassi Zeshi, da Batijebchom Mirhamchana Gibs, რატომაც არა ლექციებსაც წავიყვან ამ მეტასივრციდან, ძალიან ლამაზი სივრციდან. ბუნებრივია, რომ ჩვენ შეიძლება შევარჩიოთ ჩვენ თვითონ აი ეს ლამაზი გარემო, საიდანაც წავიყვან ჩვენ შეიძლება დიახ, რატომაც არა. ესე იგი, ჩვენ შეგვიძლია შევიცვალოთ უკან ფონი, შევიცვალოთ საერთოდ გარემო, მაგალითად წარმოვიდგინოთ თავი რომ თვითონ ვართ პატარა მკვდრო სახლში გარეთ წვიმს, აი ჩემი ერთ-ერთი ასე ვთქვათ იერსახე ამას მოწმობს, ან შეიძლება ამავდროულად ჩვენ ვიყოთ რაღაც უცნაურ კომპიუტერულ გარემოში, ან შეიძლება უნივერსიტეტის ეზოში ვიყოთ, გვეკეთოს აი ესეთი შლემი, რომლითაც ვირტუალურ რეალობაში შევდივართ, ან ვიყოთ სახლში. სიმართლე გითხრათ, მე ცოტათი ამერია კიდევაც ახლა სადავარ რეალურად, მაგრამ რეალურად მე ვარ იქ, სადაც თქვენ ხედავთ. ხო. ეხლა მოდით ჩვენ ყველა შეხვედრას ტრადიციულად ახასიათებს ხოლმე ცოტა მომავლის განჭრეტა და საინტერესო იდეების, ახალი იდეების წინასწარ დასახელება. Და მოდით აი ესეთი პატარა ანალიზი გავაკეთოთ. Რამდენად რეალისტურია და რამდენად შეგვიძლია რომ რეალურად ვიყოთ ამ მეტავერსში. ხომ არ მოხდება ისეთნაირად, რომ ეს დარჩება ძალიან ასე ვთქვათ ზერელი სამყაროთ და იქ გადაცხოვრება მაინდამაინც დიდწილად გადაცხოვრება ვერ მოხერხდება, ხომ? ბუნებრივია, რომ თავიდან ასეც იქნება. აი მაგალითად განვიხილოთ თქვათ ონლაინ სწავლების მაგალითი. ონლაინ სწავლება პრინციპში და განვიხილოთ Facebook-ის მაგალითიც, ხომ? Facebook-ი და ონლაინ სწავლება, ეს არის გარკვეულწილად ჩვენი გადასვლა აი ამ მეტავერსში. იმიტომ რომ ჩვენ რეალურად არ ვართ ერთად, მაგრამ ინფორმაციის გაცვლისთვის, ერთმანეთთან ურთიერთობისთვის ეს საკმარისია, ხო? მეტავერსი ასე ვთქვათ, მეტად არის ურთიერთობაზე ორიენტირებული. იქ შეგვიძლია ვთქვათ, რომ მივიხედავთ მარცხნივ, ვიხილოთ ჩვენი ამხანაგი, მოვიხედავთ მარჯვნივ და სხვა ამხანაგი იქნება ჩვენს ირგვლივ და უკვე მეტად ქმნის ერთმანეთთან ყოფნის განცდას. Da აქ მოდი ჩვენი პატარა წვლილი შევიტანოთ ცივილიზაციის განვითარებაში და მოდით ხელოვნურ ინტელექტზე ცოტათი ვისაუბროთ. ნახეთ, ხელოვნურმა ინტელექტმა აი მეტავერსის შემოღების წყალობით ფაქტობრივად არა მარტო ტიურინგის ტესტი ჩააბარა. მე შეგახსენებ ტიურინგის ტესტი რა არის. ტიურინგის ტესტი არის აი ესეთი კარგი შემოწმება. ჩვენ თუ გვინდა რომ ვთქვათ შევამოწმოთ, აი ეს არის ჩვეულებრივი ინტელექტი, ადამიანის ინტელექტი თუ არის რაღაც სხვა რამე, ხომ? ტიურინგმა შემოგთავაზა ასეთი ტესტი, რომ მოდით ეს სხვა რამე ჩავსვათ სადღაც ისეთ ადგილზე, რომ ჩვენ მას ვერ ვხედავდეთ და დაველაპარაკოთ მას. ანუ გვქონდეს საშუალება რომ დაუსვათ შეკითხვა და მისგან მივიღოთ პასუხი. და თუ ჩვენ ამ კითხვა პასუხის საშუალებით ვერ გამოვარკვიეთ, არაფერი არ გვეუცხოვა, მაშინ ეს არის ჩვეულებრივი ინტელექტი
და თუ ჩვენი კაშკარად აღმოვაჩინეთ, რომ ვერ პასუხობს ეს შეკითხვებზე, სათანადოდ ეს არის რაღაც რობოტი ან კომპიუტერული პროგრამა და ამით ჩვენ დავადგენთ, რომ ეს არ არის ინტელექტი. აი, ხელოვნურმა ინტელექტმა პრაქტიკულად ჩააბარა ტიურინგის ტესტი უკვე, მას შეუძლია ისეთნაირად გვესაუბროს, რომ ჩვენ ვერ მიხვდებით, რომ ეს არის ჩვეულებრივი ადამიანი გვესაუბრება თუ კომპიუტერული პროგრამა არის. ეს ტესტი ჩათვალეთ, რომ არის ჩაბარებული ხელოვნური ინტელექტის მიერ და მოდი უფრო განვაზოგადოთ ეს ტიურინგის ტესტი. Ну, эс идея მე არავისგან მომისმენია. შეგვიძლია პაატას ტესტი დავარქვათ ამ ტესტს. А, მოდი კი არ დავმალოთ ეს ჩვენი მექანიზმი ფარდის უკან და ისე კი არ ვესაუბროთ. არამედ პირისპირ ვესაუბროთ. თუნდაც მეტავერსის საშუალებით. აი, მეტავერსში მე მაქვს ჩემი იერსახე, შეიძლება ჩემი ავატარიც მქონდეს და მასაც აქვს თავისი იერსახე. აი, გახსოვთ ცოტა ხნის წინ ჩვენ ვნახეთ NVIDIA-ს Omniverse-ის ძალიან საინტერესო ფრაგმენტი, სადაც ჩვენ მიერ შექმნილი პერსონაჟი არის უკვე ის პერსონაჟი, ხო? ჩვენმა შეგვიძლია ჩვეულებრივად ვესაუბროთ და არა მარტო საუბრით შეიძლება ვერ ამოვიცნოთ მისი ხელოვნურობა, არამედ ვერც იერსახით ვერაფერზე შევატყოთ, რომ იგი ხელოვნურია. იმდენად დახვეწილია ეს სისტემები, რომ ჩვენ თანამოსაუბრეს ვერ შევატყობთ, ის არის ხელოვნური თუ ის არის ჩვენნაირი ბუნებრივი ადამიანი, ასე დაბადებული და გაზრდილი ჩვეულებრივად, ხომ? ეს უკვე საინტერესო ტესტი არის. მე მეცაც გეტყვით. Elon Musk-მა გააკეთა პატარა ანონსი ამას წინათ, ძალიან ცოტა ილაპარაკა ამ თემაზე, მაგრამ ხო ხვდებით ყველანი, რომ ბუნებრივია, ცოტა ხანში გამოჩნდება რობოტები, რომლებსაც ასევე ადამიანის იერსახე ექნება და ეს რობოტები ხელოვნური ინტელექტის წყალობით შეძლებენ უკვე გარკვეული საქმიანობის გაკეთებასაც. წარმოიდგინეთ ჩვეულებრივი ადამიანის ზომის და იერსახის რობოტი, რომელსაც შეუძლია მაგალითად რაღაცის ყიდვა მაღაზიაში, სარეცხის გაფენა, ჭურჭლის დარეცხვა და სხვა ასეთი ოპერაციების შესრულება. ძალიან ბუნებრივია, რომ ჩვენ ყველას მოგვინდება ასეთი რობოტების ყოლა, ხო, უკვე ქონაც კი რთულია, რომ დავარქვათ ამას ყოლა და აი ასეთი რობოტები ალბათ ტიურინგის ტესტ ძალიან წარმატებით ჩააბარებენ, თუმცა უკვე აღარ არის ეს ტიურინგის ტესტი, ეს რაღაც სხვა აღმატებული ტესტი არის. Ну ფაქტობრივად ეს არის ხელოვნურად შექმნილი მექანიზმები, რომლებსაც ჩვენ ვერანაირად შევატყობთ, ისინი არიან მართლაც ხელოვნურად შექმნილები თუ ასე ჩვენსავით ჩვეულებრივი ადამიანები არიან, იმიტომ რომ ისინი იმეტყველებენ და მეტყველებენ კიდევაც ასეთნაირად ჩვეულებრივად და იქნებიან ჩვენს გვერდით, დაგვეხმარებიან, იმეგობრებენ და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ძალიან რთულ ფაზაში შევდივართ, ხომ? ცალკე მეტავერსი, ცალკე ეს ყველაფერი და ფაქტობრივად ჩვენ განვაზოგადეთ, ხო, ტიურინგის ტესტი, აი უკვე ერთი საინტერესო მომენტი გქონდა და არ შევჩერდებით და კიდევ საინტერესო რაღაცებზე გესაუბრებით. მოდით რას მივაქციოთ ყურადღება. ამ მეტავერსებში ხომ უფრო ხარისხიან და უფრო მეტწილად რომ იყოს ჩვენი ჩართულება, ხო, მოდი ვნახოთ ჩვეულებრივი ჩართულობის დროს ჩვენ რას ვიყენებთ ერთმანეთთან ურთიერთობისთვის, ხო? ნახეთ, ჩვენ გვაქვს მხედველობა, ჩვენ გვაქვს სმენა, გვაქვს კიდე სხვადასხვა ორგანოები, ყნოსვა, გემო. ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი კანი, რომლითაც შევიგრძნობთ ტემპერატურას, შეხებას ვგრძნობთ, ხომ? და ასე შემდეგ და გვაქვს ასევე სხვა გრძნობის ორგანოებიც, მაგალითად ვესტიბიულარული აპარატი ჩვენ შეგვიძლია წონასწორობის შეგრძნება ამ აპარატით შევიგრძნოთ, ხომ? ეს არის ჩვენი გრძნობის ორგანოები და ამ გრძნობის ორგანოებით და ასევე ჩვენი მოტორიკით ვახერხებთ ერთმანეთთან ურთიერთობას. მაგალითად, ჩვენ როდესაც მეტყველებთ ჩვენი ენით და ამ სამეტყველო სისტემით, ხო? სმენით და ასევე მხედველობითაც, აი ეს ჩვენი მეტყველება აღიქმება ჩვენს მიერ, ხომ? ეს სხვათა შორის მეტავერსშიც 100%-ით არის გადატანილი.
სმენა, ხო? ასევე ხედულობით ჩვენ ტექსტებს ვკითხულობთ, ხომ? დამწერლობა, ასე ვთქვათ, ხელოვნება ვახსენე. ხელოვნებაც მეტავერსში სრულად შეიგრძნობა, იმიტომ რომ ჩვენ რომ მივიხედავთ, ჩვენ შეგვიძლია საერთოდ სცენაზეც კი აღმოჩნდეთ, სადაც სპექტაკლი მიმდინარეობს. ამას ხომ რეალობაში ვერ გავაკეთებთ. მეტავერსში გვაქვს ამის საშუალება. ჩვენ შეგვიძლია კავკასიური ცარცის წრე თვითონ სცენაზე ჩავიდეთ და იქ ვნახოთ, მივიხედოთ, მოვიხედოთ და გაცილებით უფრო დიდი შთაბეჭდილება მივიღოთ. ანუ მეტავერსში ეს მეტი დოზით არის შესაძლებელი. მაგრამ მოდი ვნახოთ, ყნოსვა ჯერჯერობით არა გვაქვს მეტავერსში. გემოს შეგრძნებაც არა გვაქვს მეტავერსში. ვესტიბულარული აპარატი პრინციპში გვაქვს, აი თქვენ თუ მაგალითად ამ შლემის საშუალებით გინახავთ გარკვეული საინტერესო ფრაგმენტები, თქვათ ვირტუალური რეალობის, ხო, იქ ვესტიბულარული აპარატი ცოტა იბნევა ხოლმე ჩვენი ვესტიბულარული აპარატი და ხანდახან შეიძლება წაიქცეს ადამიანი, ამიტომ თუ რაღაც აი ამერიკულ მთებს ან და რაღაცას ვნახულობთ, სასურველია რომ ვიღაც ჩვენს უკან იდგეს, რომ იქ შეიძლება წაიქცეს, ხო, ადამიანი და მოდი განვაზოგადოთ ეს ყველაფერი, ცოტა ჩვენი წვლილი შევიტანოთ ამაში და ადამიანს ეს შეგრძნებები საიდან მოგვეცემა? ჩვენ ტვინზე არის მიერთებული თვალები, ყურები, ვესტიბულარული აპარატი, ენა, რომლითაც შევიგრძნობთ გემოს, ყნოსვა, მიერთებულია ცხვირი, მიერთებულია ასევე კანი, სენსორებია ფაქტიურად ეს. და მოდი აქ გავაკეთოთ ცოტა თამამი განცხადება. იქნებ კიდე რაღაცის მიერთებაც მოხერხდეს ჩვენს ტვინზე, რომელიც ასევე კიდევ დამატებით ინფორმაციებს მოგცემს. ანუ კიდევ მეტაგრძნობა რომ შევიძინოთ. ცოტა სახიფათოცაა, რასაც ვამბობ. და მოდი კიდე განვაზოგადოთ ეს ყველაფერი. აი ჩვენ გრძნობის ორგანოები ცალკე ჩამოთვალეთ და მერე ცალკე ჩამოთვალეთ აი ჩვენი მოტორული სისტემებით, ხომ, და ამ გრძნობის ორგანოებით როგორი კომუნიკაცია დავამყარეთ, ხო, ეს ხო მეტყველობა, დამწერლობა, ხელოვნება და რატომ არ შეიძლება გქონდეს მეტა ურთიერთობაც, რომელიც დამყარდება არა ვთქვათ ხელების მოძრაობით, როგორც ეს ხელოვნების დროს ხდება, ან მუსიკალური ბგერების შეგრძნებით, როგორც ვთქვათ, სიმღერის დროს ხდება, ან ცეკვით, ან მეტყველების შეგრძნებით, ან ტექსტით. არამედ უბრალოდ ტვინში პირდაპირ რომელიღაც მოწყობილობიდან შევიდეს გარკვეული სიგნალები და ჩვენ მივიღებთ ინფორმაციას. ეს იქნება ურთიერთობის მეტასაშუალება. ანუ ჩვენ შეიძლება მეტა გრძნობები გვქონდეს და მეტა ურთიერთობაც შეგვეძლოს. ეხა თუ ეს ყველაფერი ძალიან ფანტასტიკურად ჟღერს, მე გეტყვით, რომ სულ ტყუილადაც გგონიათ, რომ ეს არის ფანტასტიკა. აი შეხედეთ ამას. ნახეთ. ეს არის მაიმუნი, რომლის ტვინშიც ჩამონტაჟებულია პატარა მოწყობილობა. ეს მაიმუნი ახერხებს თამაშის თამაშს ამ თავისი ტვინით. ყოველგვარი ხელების მოძრაობის გარეშე ეს პატარა მილით უბრალოდ მას საკვებს აწვდიან, რომ ითამაშოს ეს თამაში, თორე ამ თამაშის თამაში მაინდამაინც არ ამგონია, რომ თვითმიზანი იყოს ამ მაიმუნის. ნახეთ. ტვინზე მიერთება უკვე გაკეთებულია ელონ მასკის მიერ გარკვეული მოწყობილობის. არსებობს ასეთი ფირმა ნეურალინკი, რომელიც დიდი ხანია მუშაობს ამ მოწყობილობებზე და მაიმუნისთვის წარმატებით მოხერხდა, ღორისთვის, ვირთხისთვის წარმატებით მოხერხდა ამის გაკეთება. ჩვენ ადრე ერთ-ერთ ლექციაზე ვირთხის ტვინზე ჰქონდა ლაპარაკი, ვირთაგვას ტვინზე დღეს აღარ შევეხები. მოკლედ რომ გითხრათ, ეს ტექნოლოგიები უკვე ათვისებულია. უბრალოდ ადამიანისთვის ჯერ გარკვეული ეთიკური საკითხების გამო ძალიან ფართოდ არ არის გავრცელებული ეს ყველაფერი. თქვენ იცით სხვათა შორის ამასწინათ, რომ ხელოვნური თვალი დაბეჭდეს სამგანზომილებიან პრინტერზე და მიაერთეს ანალოგიური მოწყობილობით ცოცხალ ადამიანთან, რომელსაც დაკარგული ჰქონდა მხედველობა და მან მოახერხა ელემენტარული ობიექტების დანახვა. ანუ ეს ტექნოლოგიები არის ათვისებული და მეტა გრძნობები და მეტა ურთიერთობები სულ მალე შემოვა ჩვენს ცხოვრებაში. ანუ ჩვენთვის არ იქნება აუცილებელი ინფორმაციის გადასაცემად
მეტყველება ან გამოსახულების ჩვენება. Ჩვენ უბრალოდ შევძლებთ, რომ ვიდგეთ ასე წყნარად და ჩვენ შევძლებთ ერთმანეთისთვის ინფორმაციის გადაცემას და ასევე ერთმანეთისგან ინფორმაციის მიღებასაც. Მე არ ვიცი ეს რა ფორმით იქნება, ეს მეტყველებით ალბათ აღარ იქნება, ხომ? Არც დამწერლობა იქნება, ეს იქნება მეტაფორმა. Კარგია, რომ დღეს ამაზე ვისაუბრეთ, მეტა ურთიერთობები და მეტა გრძნობები სულ მალე გვექნება. Და როგორც აკვირდებით ამ მაიმუნს აქვს უკვე ეს ყველაფერი. დიახ, ბევრ საინტერესო რამეზე ვისაუბრეთ ჩვენ და რადგანაც ჩვენი თემატიკა დღეს იყო მეტასამყარო, ჩვენ უკვე ვხვდებით, რომ ეს მეტასამყარო ჩვენ სულ მალე გვექნება. ჩვენი გადაცხოვრება, გარდასახვა მეტასამყაროში იქნება უფრო მეტწილად, ვიდრე დღეს არის, თქვათ, ამ Facebook-ში და სოციალურ ქსელებში და ასეთ სამყაროებში. ეს იქნება სულ სხვანაირი სამყარო და იმედი დავიტოვოთ, რომ ეს სამყარო იქნება ლამაზი, მშვიდობიანი და კაცობრიობისთვის უფრო მეტი საშუალებების და მეტი პროგრესის მომტანი. Ამ სამყაროებში ჩვენ შეგვეძლება ჩვეულებრივი ურთიერთობა, იგვექნება კერძო საკუთრება, შეგვეძლება გაყიდვა რაღაცის და გაცილებით სწრაფი ურთიერთობა. აი ესეთ უცნაურ რაღაცებზე ვისაუბრეთ მე და თქვენ დღეს და მე გისურვებთ პირველ რიგში ჯანმრთელობას და ასევე ძალიან ლამაზ და სხვადასხვანაირ სამყაროებს. დიდი მადლობა ყურადღებისთვის.